შობის დღესასწაული არის ბნელ სამყაროში სინათლის დაბადების დღესასწაული და ჩვენ ვცდილობთ რომ მთელი ლიტურგია ყველაფერი იყოს სინათლის დღესასწაულის გარშემო აწყობილი. მიუხედავად იმისა, როდის დღესასწაულობელ შობას კალენდრის რომელ ნაწილში, მთავარია რომ ადამიანებს უხაროდეთ სიკეთის, სინათლის, სიყვარულის დაბადება ამ სამყაროში. შობა არის დღესასწაული, რომელიც მართლაც ყველას აერთიანებს, ყველას არის, რადგან ეს არის იმედის დღესასწაული. Როგორი მძიმეც არ უნდა იყოს ცხოვრება, როგორი გამოწვევის წინაშეც არ უნდა იყოს ადამიანი თუ საზოგადოება, ამ გამოწვევის მიღმა არის ყოველთვის იმედი. უკვე 152 წელზე მეტია, რაც საქართველოში ეს ეკლესია არსებობს და ყოველ წელს საზეიმოდ აღნიშნავს შობის დღესასწაულს. ეს არის როგორც თემისათვის, ასევე თემთან ასოცირებული ადამიანებისათვის ნუგეშის გამხნევების დღესასწაული.